Fascismze gamarjobis dres dasavleti 8 mais agnishnavs. Germaniam usitqo kapitulatsia 8 mais gamoatskhada. Tumsa mashindeli sabchota kavshiri da dghevandeli ruseti. Zogierti postsabchota kveqanats. Matchori sakartvelo. Am dges 9 mais agnishnavs. Sakartveloshi uqe ramdenime tselia davoben imaze, rodis unda agnishnavdet chven 8 mais tu 9 mais. Chemi azrit 8 mais dasavletan ertat. Tumsa chveni bebiebi da babuebi amdeni tselis ganmalobashi 9 maisit tskhovrobdnen da modi dakhla matnu vaizulebt am tarighis shetsulas. Im problemebis fonze rats akhla kveqanashi gvaqs. Tarighi naklebad mishnelovania. Modi davitsqot as. Ra aris Evropa. Chemtvis Evropa ari sakartvelos momovali sakhli. Uprostorat. Sakhli sadats sakartvelo uda iqos. Europa ეს არის განსხვავებულთა ერთობა. Მაგალითად ესპანელები არაფრით გვანან, თქვათ, ჰოლანდიელებს, ან თქვათ ბერძნები არ გვანან გერმანელებს, მაგრამ ისინი არიან ერთიანები. Დემოკრატიის პრინციპის ვერდგულების მიმართ, დღევანდელ რეალობაში, სიტყვის თავისუფლების, ადამიანის უფლებების კუთხით ერთგულების, ასე თქვათ, ეკონომიკური და ღირსეული ცხოვრების დაცულობის კუთხით და ასე შემდეგ. Ამ ქვეყნებში მთავრობას ირჩევს ხალხი სამართლიანი არჩევნების შედეგად. Მთავრობები ანგარიშვალდებულები არიან მოქალაქეებისადმი და არა რაღაც მილიარდებისადმი, ან რაღაც კონკრეტული ადამიანისადმი. ევროპა ჩემთვის პირველ რიგში არის უდიდესი უსაფრთხოების განცდა, პროგრესის გარანტი და მშვიდობიანი და წესრიგიანი მომავლის შესაძლებლობა. Ჩვენ შეგიძლია იყო ის ვინც ხარ თავისუფლად და ამის გამო შენ კი არ გაგაკრიტიკონ, არამედ პატივი ქცე და შენც ანალოგიურად ეს პატივის ცემა ყველა სხვა დანარჩენს დაუბრუნო. Ოღონდ პატივის ცე არამხოლოდ ადამიანს, არამედ ცე პატივი ვთქვათ იმ მცენარეს, ცხოველს, რაც შენ თან ერთად თან არსებობს. Teritoriebis garda soret ruseti gvartnavda identobas, kartvelobas da khristianobas da im periodchi dabadebuli taobebis samtsukharod did natsils shechveuli chiri erchivna sheuchvevel khins albat imitom rom dasavletan kavshiri ar khondat da mavnebeli da boroti mezoblis mklavebshi iqnen mokseulne moklet ra roli khonda rusets da sabchota kavshirs oditganve განვითარების გზაზე მდგომი საქართველოსთვის ხელის შეშლაში. Რუსეთი კი იყო საქრისტიანო საზღვარი ჩვენთვის, მაგრამ მან უფრო მეტად რეპრესიული პოლიტიკა გაატარა საქართველოს მიმართ, ვიდრე ბერმა სხვა დამპყრობლებმა. Მან გააუქმა მაგალითად იგივე მართლმადებლური ეკლესია საქართველოში, შემოიღო უკიდურესად ჩამორჩენილი ტიპის ფეოდალიზმი. მე-20 საუკუნეში ეს რუსეთი აღმოჩნდა ზუსტად იმ როლში, რაშიც მაგალითად მე-16, მე-17 საუკუნეებში მოგვევლინა ოსმალეთი. Ის გადაეღობა საქართველოს დასავლეთის გზაზე. ხოლო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პირდაპირ მნიშვნელობით რკინის ფარდის მიღმა აღმოჩნდით. Ევროპული სივრციდან ჩვენი ამოგლიჯა ნიშნავდა ისტორიული განვითარებიდან ამოგლიჯას ყოველთვის. Ანუ სადაც კი არ ვიყავით ევროპასთან ერთად და როცა კი ევროპასთან ერთად არ ვიყავით, ჩვენ არ ვარსებობდით ისტორიაში. საბჭოეთი 70 წლის განმავლობაში ზრდიდა მონებს.
schișe magiurat picrob, schișe magiurat când ați scoate lebe psihips, nu știu gaz, gaz leves, avat lucru ma pursu, chipul termoc ne, sahlit gaz, tăsăt smelit gaz, magram, aragat tavar, tavisul. Ce întuns este euroatlanticul este strapărar, este sări strapă, îmi se gândește ce vinar, ce nu, ce ni tavi, ce nu vă udmodes, rugoți le cărți avat ziam bunda, să cartul rugoți civilizație, gădar ce bă solut, indit civilizație asta, ne trebuie zgulis cu sara vedeți, aragati ștânt cu sara met, am unic al urubis ce ni arciune, asta gaptrile. Profesorul Ruseti Stilov șecave bas, ჩვენს strafas da savletisken, od bevrat progresulisken, ispitonas pleba, romara is progresuli, gas u plebobaze, gas despotism z, gas u alternativobaze, azrovne bis, anu, rogit frate, segi, chaketi lobaze, da, se șemde, ho? Rait abzevort ahla, dar arceba hoelaze dit cinagam de gobat. Piruela, kwaus, istoria și didi hizgan nolbași, დასავლეთში განათლება მიღებული ადამიანების საკმარისი რაოდენობა. იმისათვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ თავისი ისტორიული მისწრაფება შეასრულა. Და ამ დროს ქართველთა გონებაში ეწვეთება ერთგვარი შხამი ეთნონაციონალიზმის და რუსეთში ხელოვნურად მოგონილი იდეოლოგიის, რომ დასავლეთი არის შეუთავსებელი ქართულ ეროვნულობასთან, ქართულ სულიერებასთან, ქართულ რელიგიურობასთან. Europași visează, dar albat colaze metatrat stamanaha. X chovreba mi-a fost ora de strom. Ela mukala kes, ax survili, da mizani, am drăbs mizani, i-a fost șvidoba da cesrigi. Rogor și izleba, geșino de sa azot cu at sazoga doebis, romelic, romlis hirebule, bebec, da puțne bule, ta visupleba. Ne suez roșișebi, zalion damazian e berliari, strom cuen, ragat subgonia, ragat zguart melenina, argau tamas. Ragat sahteba ubedureba sul da reulat vinde kacheba amashi da razga karbunebenam an ragat amisi tkmis rasakudzveli gaqs rom kitkhover da gisabutaben ai sapchota homosovietikusi ai sari tavari problem mentalitetis ragaserat etgo domkhalad aris kceuli traditsia religia shovinizmi nostalgia ragatsis 30 წელია საქართველოს დამოუკიდებელია. Შეიძლება ადამიანის ცხოვრებისათვის ეს ბევრი იყოს, მაგრამ ისტორიისთვის ეს ძალიან ცოტაა. Ჩვენ ამ გამომდივართ. Ბევრი მითის მოსმენის შემდეგ ჩნდება კითხვა: უქმნის თუ არა ევროპა საფრთხეს სარწმუნოებასა და ტრადიციებს? Ერთ-ერთი არგუმენტი ეგრეთ წოდებული, ანტიდასავლური, ვთქვათ, მოძრაობების წარმომადგენელი, სინამდვილეში პრორუსულის, არის დასავლური სტანდარტები, რომელიც გულისხმობს ადამიანის უფლებებს და განსაკუთრებით უმცირესობების უფლებებს. Და ეს მათ მიაჩნიათ შეუთავსებლად ტრადიციულ ფასეულობებთან და მართლმადიდებლობასთან. Მე მგონია, რომ ისინი უბრალოდ არ იცნობენ ქრისტიანობას, არსად, არც ერთი მოძღვრების ქრისტიანობაში არ არის ვინმეს დაჩაგრვა, თუნდაც ისეთი ადამიანის, ვინც მიაჩნიათ განსხვავებულად. Საქართველოს უკიდურესად მძიმე პოლიტიკური თუ ეკონომიკური დაძაბულობის ფონზე ხელისუფლება კვირდება, რომ 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადს შევიტანთ. Amasnan ertat konstitutsiashits ki chagvitseres mukhli romelits kveqnis evropul da euroatlantikur strukturebshi integratsias gulisxmobs. Realurat rogoria khelisuflebis tsulili evropisken sluashi. Kvtseven tsin tu kheven ukan. 2024 tsels gvinda ayam siurtsis natsili viqot. Magram es qveloperi araseriozuli ikneba manam sanam chven არ მივიღებთ იმ საერთო ღირებულებებს. აი ვერაფრით ვერ ჩაჯდება, ასე ვთქვათ, ევროპულ ღირებულებებში ის რაც ხდება დღეს მაგალითად ივერი მელაშვილის და ნატალია ილჩოვას მისამართით სახელმწიფოს მხრიდან, ხო? ვერანაირად ტაბურეტკა მომარჯვებული მღვდელი ვერ ჩაჯდება, ასე ვთქვათ, ევროპულ ღირებულებებში. Მინდა რომ სიტყვით, მარტო სიტყვით კი არ ამბობდეს ხელისუფლება რომ ევროპისაკენ არის, არამედ საქმით მიდიოდეს ევროპისკენ, საქმით. Და მაგას მე ვერ ხედავ დღეს. რა როლი აკისრიათ ახალგაზრდებს ევროპისკენ სვლაში?
გარკვეული წლის შემდეგ ამ ახალგაზრდობას ჩაბარდება სამართავად ეს ქვეყანა ბუნებრივად და აქედანვე უნდა დაიწყოს მზაობა ქვეყნის კურსისთვის, მისი გააზრებისთვის, განვითარებისთვის და რა თქმა უნდა ევროპისკენ წისვლის საქმეში უპირობოა, რასაც უნდა მიაღწიოს სწორედ განათლებით, კრიტიკული აზროვნებით, ინოვატორული აზროვნებით და დიდი შრომის მოყვარეობით. Მე მგონია, რომ ყველა ახალგაზრდა, რომელიც გრძნობს, რამდენად მნიშვნელოვანია ისწრაფოდეს ქვეყანა ევროპისკენ, ევროპული ღირებულებებისკენ, უნდა გრძნობდეს საკუთარ წილ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას იმაში, რომ გააქარწყლოს ის არარსებული უხილავი დაბრკოლებები რეალურად, რომელსაც რუსეთი ქმნის ჩვენს ევროპულ ჩვენი ევროპული ასე ვთქვათ სწრაფვის წინააღმდეგ. როცა მეუბნებიან, რომ შენ ხელავიყო ახლა ავდგებოდი და ეგრევე წავიდოდი საზღვარგარეთ, ეგ არასწორი დამოკიდებულება არის, იმიტომ რომ ყველა საქმით, რასაც თითოეული ახალგაზრდა შეიძლება ვაკეთებდეთ საქართველოში, შეიძლება ამ საქმით ვემსახურებოდეთ იმ ერთ დიდ მთავარ საქმეს, რაც რეალურად ევროპისკენ სვას უფრო ჩქარს გახდის. გარდა იმისა, რომ თქვათ რაღაც სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური სტაბილურობისთვის უნდა გინდოდეს, რომ სივრცის ნაწილი იყო, აი რაღაც იმ შინაგანი რაღაცების გამოც უნდა გინდოდეს, რომ უფრო მეტად იმ ხალხს დაუახლოვდე და არა იმ ადამიანებთან ახლოს იყო, ვინც ახლა რაღაც სიძულვილის გამოფრქვევით არის დაკავებული. ჩვენს ისტორიაში ვისაც კი რამე ღირებული შეუქმნია, ან და ქვეყნის განვითარებაში დიდი წვლილი შეუტანია. სწორედ ევროპული ღირებულებების მქონე ადამიანები იყვნენ და საქმითაც ამას გვაჩვენებდნენ. რუსეთის ასეთი გაშმაგებული მცდელობები და ბრძოლა იმისათვის, რომ ჩვენ არჩეულ კურს ჩამოგვაშოროს, მიგვანიშნებს იმაზე, რომ ეს მხოლოდ არჩევანი კი არ არის, არამედ არის გზა, რომელსაც საქართველოს საუკუნეების წინ გააზრებულად დაადგა. ისტორიის მანძილზე ბევრჯერ გაგვაჩერეს და ბევრჯერ უკანაც დაგხვიეს, თუმცა ევროპა ყოველთვის იყო ჩვენში და ჩვენს გარკვეულწილად ყოველთვის ვიყავით ევროპელები. ამიტომ ეს პათეტიკა კი არ არის, მართლა დადგება დღე, როდესაც საქართველო ამ სივრცის სრულყოფილი წევრი იქნება.